მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერში გადაცემას საუბრები ისტორიაზე ვიწყებთ ახალ რუბრიკას პოზიტიური პერსონები საქართველოს ისტორიაში. დღეს მეცენად დავით სარაჯიშვილზე ვისაუბრებთ. სტუმრად მოიწვიეთ ისტორიკოსი დურმიშხან ლაშხი. მოგესალმებით ბატონ დურმიშხან, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ბატონ დურმიშხან, გთხოვთ ორედე სიტყვით გვითხრათ, სად და რა ტიპის განათლება ჰქონდა მიღებული დავით სარაჯიშვილს? მოგესალმებით ბატონ ლევან, მივესალმები თქვენს რადიო მსმენელებს. რა შეეხება დავით სარაჯიშვილს და მის განათლების საკითხს, მე სანამ უშუალოდ კონკრეტულად გადავიდოდე დავით სარაჯიშვილის სწავლის პერიოდზე, მე მინდა ბატონ ლევან მოგახსენოთ, რომ როდესაც საუბარია დავით სარაჯიშვილის განათლებაზე, ჩვენ მისი ასე ვთქვათ სწავლის პერიოდი ძირითადად უნდა დავყოთ სამ ეტაპად. ეს პირველი ეტაპი, ეს გახლავთ ის, როდესაც მან თბილისში ჰაკეს პანსიონში მიიღო განათლება, შემდგომ უკვე ჰაკეს პანსიონის დამთავრების შემდგომ თბილისში იღებს განათლებას. ეს არის ვაჟთა კლასიკური გიმნაზია, რომელსაც ამთავრებს 1866 წელს და ამ პერიოდში უკვე ამავე წელს იგი მიემგზავრება პეტერბურგში სწავლის გასაგრძელებლად. თუმცა მიუხედავად ამისა, დიდხანს არ გაჩერებულა იგი, პეტერბურგიდან მიემგზავრება გერმანიაში და სხვათაშორის ძალიან საინტერესოა მისი პეტერბურგში და გერმანიაში სწავლის პერიოდი. ძალიან საინტერესოდ იხსენებს ალექსანდრე სარაჯიშვილი, რომელიც იყო დავით სარაჯიშვილის ნათესავი. იგი აღნიშნავს, რომ დათიკო, ასე ეძახდა დავით სარაჯიშვილს, ხშირად იცვლიდა გერმანიაში სხვადასხვა სასწავლებლებს, რადგანაც ის სადაც გაიგებდა, რომ კარგი პროფესორი იყო, უკეთესი პროფესორი იყო, იქ მიდიოდა სწავლის გასაგრძელებლადო. მართლაც გერმანიაში, როდესაც იგი სწავლობდა ბატონო ლევან, გერმანიაში სწავლის პერიოდში ის ფილოსოფიის დარგით იყო ძალიან გატაცებული და მან გერმანიაში სწავლის პერიოდში შეძლო ის, რომ მიიღო ფილოსოფიის დოქტორის სამეცნიერო ხარისხი და რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, გერმანიის შემდგომ იგი მიემგზავრება საფრანგეთში და რატომ აღნიშნე მე გასაკვირი არ იყოს? იმიტომ რომ როდესაც იგი საფრანგეთში მიემგზავრება სწავლის გასაგრძელებლად, ეს არის 1878-1879 წლები, ის განსხვავებით ფილოსოფიისაგან სრულიად ახალი დარგის შესასწავლად მიემგზავრება, რაც შემდგომში გახდა სწორედ მისი წარმატების ერთ-ერთი მიზეზი და ეს გახლავთ ის, რომ მან დაიწყო კონიაკის წარმოების შესწავლა, ალკოჰოლიანი სასმელების დარგის შესწავლა. ეს მართლაც მომგებიანი იყო დავით სარაჯიშვილისათვის, როგორც ჩანს მან ეს ძალიან კარგად იცოდა, იმიტომ რომ ეს დარგი ფაქტიურად აუთვისებელი იყო იმ პერიოდში ისათვის და მან ნამდვილად ძალიან კარგი განათლება მიიღო ამ დარგში და ამის ნათელი მაგალითი გახლავთ ის, რომ ჩვენ შემდგომში ის გვევლინება არა როგორც დიდი ფილოსოფოსი, არამედ როგორც დიდი მრეწველი, რაც გახდა შემდგომში მიზეზი იმისა, რომ ის ყოფილიყო წარმატებული ქველმოქმედი, წარმატებული მეცენატი და რაც თავარია დიდი საზოგადო მოღვაწე. ეხლა როდესაც საფრანგეთზეა ბატონო ლევან საუბარი, მე არ შემიძლია არ ვისაუბრო და ორიოდე სიტყვით არ აღვნიშნოთ მისი საფრანგეთში მოღვაწეობის პერიოდი, იმიტომ რომ ეს ქართულ ისტორიოგრაფიისათვის ძალიან საინტერესო პერიოდია, იმიტომ რომ სწორედ დავით სარაჯიშვილის საფრანგეთში მოღვაწეობის დროს გამოითქვა გარკვეულწილად მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ ის იყო რაღაცა პოლიტიკურ ორგანიზაციებში გაერთიანებული, პოლიტიკით იყო განსაკუთრებით დაინტერესებული და ამის დათელ მაგალითად ქართველ ისტორიკოსთა ერთ ნაწილს მიაჩნია ის, რომ იგი გაერთიანდა საფრანგეთში საზოგადოება უღელის წევრი გახდა, რაც სიმართლე ვთქვათ, მთლად სიმამდვილეს არ უნდა შეესაბამებოდეს. თუმცა ჰქონდა თუ არა ურთიერთობა ამ ორგანიზაციის წევრებთან? რასაკვირველია ბატონო ლევან, ჰქონდა და ახლა აქ მე მინდა ზუსტად ვისაუბრო თქვენის ნებართვით, რასაკვირველია ვისაუბრო აი ამ ორგანიზაციაზე და მის კავშირთან. საქმე იმაში მდგომარეობს, რომ ნიკო ნიკოლაძის არქივში ალექსანდრე სიგუამ აღმოაჩინა ფოტო, რომელსაც რუსუდა ნიკოლაძის ხელით აწერია პარიზი საზოგადოება უღელის წევრები 1875-1876 წელი და ფოტოზე ასახულნი არიან ნამდვილად ის პირები, რომლებიც საზოგადოება უღელის აქტიური წევრები იყვნენ, მაგალითად ისეთი როგორიც იყო თქვათ ვანო მაჩაბელი, ისეთი მაგალითად როგორიც იყო გრუზინსკი, იზმაილოვი და რაც მთავარია დავით სარაჯიშვილიც ამ ფოტოზეა აღბეჭდილი.
ეხლა თუ ჩვენ რეალურად კარგად დაუკვირდებით იმ პროცესებს, ქრონოლოგიურად მივადევნებთ თვალს დავით სარაჯიშვილის მოღვაწეობას, მის ასე ვთქვათ სწავლის პერიოდს და მის საფრანგეთში ყოფნის პერიოდს, პირველი რაც თვალში ადამიანს მოხვდება, ეს გახლავთ ის, რომ 1875-76 წლებით ათარიღებს ქალბატონ რუსუ და ნიკოლაძე ამ ფოტოს. ფიზიკურად 1875-1876 წლებში დავით სარაჯიშვილი არ იმყოფებოდა საფრანგეთში. მას ბუნებრივია გაშდება კითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ პიროვნება არ იმყოფებოდა საფრანგეთში, მას როგორ გადაიღო ფოტო. ამასთან დაკავშირებით შეიძლება ძალიან მარტივად გაეცეს პასუხი იმას, რომ შესაძლებელია და ესეც არის, მე ვფიქრობ, რუსუ და ნიკოლაძე რაღაცა წლებში მოხდა არევა და არასწორად მიუთითა წლები. კი ბატონო, ეს თეორია შესაძლებელია ჩვენ დაუშვათ, მაგრამ როდესაც საუბრობთ საზოგადოება უღელზე, ჩვენ პირველი რაც წარმოგვიდგება თვალწინ, წარმოგვიდგება გიორგი წერეთელი, წარმოგვიდგება ნიკო ნიკოლაძე, წარმოგვიდგება ნიკო ნიკოლაძის დები, რომლებიც სუყველანი საზოგადოება უღელის წევრები იყვნენ და ბუნებრივია, როდესაც ჩვენ წავიკითხავთ და გავეცნობთ მათ მოგონებებს, მათ ესე ვთქვათ ნააზრებს, ჩვენ არსად არ შეგხვდება დავით სარაჯიშვილი. მე თამამად შემიძლია გითხრათ ბატონო ლევან, რომ ნიკო ნიკოლაძე არსად არასდროს არ იხსენიებს დავით სარაჯიშვილს. გარდა ერთისა, როდესაც ნიკო ნიკოლაძე და აკაკი წერეთელი საუბრობენ და აკაკი წერეთელი შეშჩივლებს ნიკო ნიკოლაძეს, რომ აი რამე შველებოდა ჩემო ნიკო დავით სარაჯიშვილი რომ არ მყავდესო. და მაშინ ნიკო ნიკოლაძე ესეთ რაღაცას ეუბნება აკაკი წერეთელს, რომ ჩემო აკაკი შენ კი გაუძლებდი სიღარიბეს, მაგრამ რა ეშველებოდა ქართულ წერა-კითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას, რა ეშველებოდა ქართულ თეატრს და რა ეშველებოდა იმ გაჭირვებულ სტუდენტებს, რომლებიც დავით სარაჯიშვილისგან დახმარებას იღებენო. აი ამის იქით არსად არ მოიხსენიებს ნიკო ნიკოლაძე დავით სარაჯიშვილს. უფრო მეტიც, როდესაც გიორგი, პროფესორმა გიორგი აბზიანიძემ გამოსცა ძალიან საინტერესო წიგნი მე-19 საუკუნის ქართული აზროვნების ისტორიის შესახებ, იქ ძალიან ვრცლად ეხება საზოგადოება უღელს, მის დაარსებას, მის წევრებს და საერთოდ თუ რა ორგანიზაცია იყო, რა უნდოდათ, ვინ იყვნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არსად არ არის მოხსენიებული დავით სარაჯიშვილი. ბუნებრივია, დაიბადება კითხვა, თუ იყო ეს ადამიანი საზოგადოება უღელის წევრი, მაშინ რატომ არავინ არ საუბრობს ამის შესახებ? უფრო მეტი შეიძლება ბატონო ლევანი თქვას, 1874 წელს, როდესაც ჟენევაში გამართა კონგრესი საზოგადოება უღელის და იქ აირჩიეს თავმჯდომარედ გიორგი წერეთელი, სწორედ ამ პერიოდში მდივნად არჩეული იყო ალექსანდრე სარაჯიშვილი. ამის სტომის ოქმები შემორჩენილი არის თუ არა ბატონო? სტომის ოქმები შემორჩენილია, რა საკვირველია, ეს მოყვანილი ყავს გიორგი აბზიანიძის თავის წიგში არის ამის შესახებ საუბარი. და მე ესე ფიქრობ და მიმაჩნია, რომ რუსუ და ნიკოლაძემ იცოდა, რომ საზოგადოება უღელის წევრი იყო სარაჯიშვილი ალექსანდრე და ის არ არის გამორიცხული, რომ დავით სარაჯიშვილში ესე ვთქვათ აერია. ეს ერთი. მეორე, მე ნამდვილად ვადასტურებ იმას, რომ იმ ფოტოზე, რომელ ფოტოზეც ალექსანდრე სიგუა საუბრობს, რომ ესენი არიან საზოგადოება უღელის წევრები, ნამდვილად არის დავით სარაჯიშვილი. მაგრამ ანალოგიური ფოტო მე მოვიძიე და ვნახე ვანო მაჩაბლის არქივში, ფონდში, სადაც არის ესეთი მინაწერი. იხსენებს მხატვარი დავით გურამიშვილი მის გაცნობას ვანო მაჩაბელთან და ესეთ რაღაცას წერს, ძალიან საინტერესოა: ჩემი მაჩაბელთან გაცნობა მოხდა პარიზში 1878-79 წლებში. იმ პერიოდში ვანო მაჩაბელი გაერთიანებული იყო იმ საზოგადოებაში, რომელთა მთავარ მიზანს წარმოადგენდა როგორმე საქართველო დაეახლოვებინათ ევროპასთან და ევროპული ცივილიზაცია შემოეტანათ საქართველოში. და ამის შემდგომ უკვე აღწერს ფოტოზე აღბეჭდილ პირებს და მათ შორის მოიხსენიებს დავით სარაჯიშვილსაც. ეხლა თუ ჩვენ შემდგომ გადავავლებთ თვალს და მივადევნებთ თვალს დავით სარაჯიშვილის მთელს ბიოგრაფიას, ჩვენ დავინახავთ, რომ იმ სურათზე, ვინც არის აღბეჭდილი, ყველასთან ძალიან ახლო ურთიერთობა აქვს დავით სარაჯიშვილს. არა თქვა საფრანგეთიდან, არა გერმანიიდან, არა პეტერბურგიდან, არამედ ჯერ კიდევ თბილისიდან. აი მაგალითისათვის, ბატონო ლევან, მე მოგიყვანთ ესეთ მაგალითს. როდესაც დავით სარაჯიშვილმა 1910 წელს შეადგინა ანდერძი, ანდერძში იხსენიებს ნიკო მაჩაბელს. ეს ნიკო მაჩაბელი გახლავთ ვანო მაჩაბლის ვაჟიშვილი, რომლის ნათლია იყო ეკატერინე ფორაქიშვილი, დავით სარაჯიშვილის მეუღლე. ამ ანდერძში ის იხსენიებს ნიკოს და უტოვებს ათასმანეთს.
მას ახლო ურთიერთობა ჰქონდა მაჩაბელთან, ეს ერთი. მეორე, როდესაც მაჩაბლის დაკარგვის შესახებ შეიტყო დავით სარაჯიშვილმა, მას თავზარი დაეცა და თავზარდაცემული მთელი ორი კვირის განმავლობაში სახელდანაც არ გამოსულა, იმდენად გლოობდა. ანუ მე ამას რატო ვიძახი? მე ამას იმიტომ ვიძახი, რომ დავით სარაჯიშვილს აი ამ საზოგადოების წევრებთან ნამდვილად ჰქონდა ურთიერთობა. მაგრამ იმის თქმა ამ ეტაპზე, ამ წყაროებით, ამ მასალით, რაც ჩვენამდე მოიპოვება, ძალიან ძნელია თქმა იმისა, რომ დავით სარაჯიშვილი იყო საზოგადოება უგარის წევრი. უფრო მეტიც, როდესაც დავით სარაჯიშვილი გარდაიცვალა 1911 წელს, ალექსანდრე სარაჯიშვილმა გამოსცა კრებული დავით სარაჯიშვილის სახსოვრად. ეს არის კრებული, რომელშიც ბატონო ლევან მთლიანად არის გაერთიანებული დავით სარაჯიშვილის მოღვაწეობის ყველა ეტაპი. მასში საუბარია არა მარტო დავით სარაჯიშვილის, ესე ვთქვათ, მოღვაწეობაზე, არამედ მასში საუბარია და გადმოცემულია ყველა იმ საზოგადო მოღვაწის მიერ დაკრძალვაზე წარმოთქმული სიტყვები, გაზეთებში გამოქვეყნებული, ჟურნალ-გაზეთებში გამოქვეყნებული სტატიები, სადაც არც ალექსანდრე სარაჯიშვილი, არავინ არ მოიხსენიებს იმას და არ იძახის, რომ დავით სარაჯიშვილი იყო საზოგადოება უღელის წევრი. ამიტომ ძალიან ძნელია ერთი ფოტოსურათზე დაყრდნობით ჩვენ ვთქვათ, რომ იგი იყო საზოგადოება უღელის წევრი. ეს იმ პერიოდში, როდესაც თუ ჩვენ დედანად ავიღებთ იმას, რასაც ნიკო ნიკოლაძის ქალიშვილი რუსუდა ნიკოლაძე აწერს, იქვეა შეცდომა, იმიტომ რომ ფიზიკურად, როგორც თავში აღნიშნე, აქვე განვე ორდები, 1875-76 წლებში დავით სარაჯიშვილი საფრანგეთში არ იმყოფებოდა. ის გერმანიაში იყო და გერმანიაში სწავლობდა. ასაგებია. ბატონ დურმიშხან, როგორ უყრის საფუძველს დავით სარაჯიშვილი საქართველოში კონიაკის წარმოებას? ხო, ეს ძალიან საინტერესო შეკითხვაა, იმიტომ რომ დავით სარაჯიშვილი გარდა იმისა, რომ იყო დიდი ქველმოქმედი და მეცენატი, ის ქველმოქმედი და მეცენატი გახადა სწორედ მისმა კაპიტალმა და ეს კაპიტალი სწორედ კონიაკის წარმოებით შეძლო. საერთოდ კონიაკის წარმოებას, როდესაც 1880 წელს დავით სარაჯიშვილი საქართველოში ბრუნდება, თუმცა არის ესეთი მოსაზრება ისტორიოგრაფიაში, ისტორიაში, რომ დავით სარაჯიშვილს არ უნდოდა ჯერჯერობით საქართველოში ჩამოსვლა, იმიტომ რომ ის კიდე ცდილობდა, რომ უფრო მეტი შეესწავლა ამ დარგის შესახებ, მაგრამ ამ პერიოდში მისი მამა გარდაიცვალა და ის ფაქტობრივად იძულებული გახდა, რომ ჩამოსულიყო საქართველოში. აი 1880 წლიდან უკვე ის იწყებს ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ ამ დარგის განვითარებას. და ამის უკვე მთავარი, ესე ვთქვათ, დამაგვირგვინებელი ძალა ეს იყო 1888 წელი. ეს არის ის წელი, ბატონო ლევან, როდესაც მან პირველი კონიაკის ქარხანა გახსნა თბილისში. და აი ამის შემდგომ უკვე მოყვა საქართველოს ფარგლებს გარეთაც კონიაკის ქარხნების გახსნა. აი მაგალითად 1804 წელს მან გახსნა ბაქოში, 1905 წელს გახსნა ბესარაბიაში და 1901 წელს კონიაკის ქარხანას ხსნის ერევანში, ორ კონიაკის ქარხანას ხსნის. აი სწორედ აქედან უკვე იწყებს ის კონიაკის წარმოებას ამ პერიოდიდან. და რაც ყველაზე მთავარია, ძალიან საინტერესო საუბრობს აი ამის შესახებ ზაქარია ჭიჭინაძე. არყის წარმოება იყო რეალურად საქართველოში და მითუმეტეს მეფის რუსეთში ამის წარმოება, მაგრამ ტექნოლოგიურად გამართულად არ ხდებოდა ყველაფრის ამის გაკეთება. როგორც ზაქარია ჭიჭინაძე იხსენებს, შესაძლებელი იყო, რომ ადამიანს მიეღო ეს სითხე და ის, ასე ვთქვათ, დაავადებულიყო და მოწამლულიყო კიდეც. ამიტომ სარაჯიშვილმა, როდესაც კონიაკის წარმოება დაიწყო, მან არ დაიწყო ეს ისე, რომ აი რაღაცა კონიაკი გამოუშვა, არამედ ის ტექნოლოგიურად დახვეწილი იყო. და რაც მთავარია, ეს იყო ის, ასე ვთქვათ, წარმოება, რომელიც არა მარტო საქართველოში, არამედ იმდროინდელი მეფის რუსეთშიც ფაქტობრივად არისო. პირველი მერცხალი გახდა სწორედ დავით სარაჯიშვილი და სწორედ ესი გახდა მის შემდგომ და წარმატება იმისა, რომ მან თავის კონიაკის 13 მედალი მოუპოვა. 14 მედალი უკაცრავად, მათ შორის 13 კონიაკმა, ქართულმა კონიაკმა აიღო დავით სარაჯიშვილის სიცოცხლეში. ასე რომ მართლაც, რომ პირველი მერცხალი იყო ამ დარგში დავით სარაჯიშვილი, თავმა შეიძლება ითქვას. ბატონო დურმიშხან, როგორ იწყებს დავით სარაჯიშვილი მეცენატობას და შეგვიძლია თუ არა გვარები დავასახელოთ, ვინ დააფინანსა კონკრეტულად მან? დიახ, ხო, ეს ძალიან საინტერესო შეკითხვაა და მე მადლობას მოგახსენებ ბატონო ლევან ამ შეკითხვისთვის, იმიტომ რომ ჩვენთვის მთავარი მაინც ის არის, თუ რა გააკეთა დავით სარაჯიშვილმა. ფაქტობრივად თამამად შეიძლება ითქვას, რომ 1880 წლიდან 1911 წლამდე საქართველოში არ დაწყებულა
კეთილი საქმე, რომლის ინიციატორი არ ყოფილიყო დავით სარაჯიშვილი, რომლის ესე ვთქვათ ფუძემდებელი თუ არა ერთ-ერთი მონაწილე მაინც არ ყოფილიყო დავით სარაჯიშვილი. და სწორედ ეს ყველაფერი აისახებოდა მის მეცენატობაში. მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ მეცენატობაზე, ბატონო ლევან, ურიგო არ იქნება, მე ვფიქრობ, რომ ვისაუბროთ მის ქველმოქმედებაზეც, იმიტომ რომ მეცენატობა და ქველმოქმედება შინაარსობრივი თვალსაზრისით ერთმანეთისაგან რადიკალურად განსხვავდება. მეცენატი არის პიროვნება, რომელიც არის მფარველი კულტურის. ქველმოქმედი არის ადამიანი, რომელიც კონკრეტულად ეხმარება კონკრეტულ ადამიანს. შეიძლება ადამიანი იყოს მეცენატი, მაგრამ არ იყოს ქველმოქმედი. შეიძლება იყოს ქველმოქმედი და პირიქით არ იყოს მეცენატი. ჩვენ იმით ვართ ბედნიერი, რომ დავით სარაჯიშვილი იყო როგორც მეცენატი, ასევე იყო ძალიან დიდი ქველმოქმედი. ამიტომ მე ორიოდე სიტყვით ვისაუბრებ მის ქველმოქმედებაზეც და ვისაუბრებ უკვე ვრცლად მის მეცენატობაზეც. პირველი რაც ადამიანს თვალში მოხვდება, ეს არის ის, უნდა წარმოვიდგინოთ ის ეპოქა, ის დრო, როდესაც დავით სარაჯიშვილს უხდება მოღვაწეობა. ეს არის პერიოდი, როდესაც საქართველოში ფაქტობრივად კვდომის გზას ადგას ქართული კულტურა. ბუნებრივია, ეს ყველაფერი იყო მიზანმიმართული პოლიტიკა იმისა, რასაც ახორციელებდა რუსეთის კოლონიური რეჟიმი საქართველოში. იმ პერიოდში ჩვენ და საბედნიეროდ იყო საზოგადოების ის ფენა, რომელიც თქვათ რუსეთის აი კოლონიურ რეჟიმს, აი კოლონიურ პოლიტიკას უპირისპირდებოდა ზოგი კალმით, ზოგი სიტყვით, ზოგიც თავისი ესე ვთქვათ ქმედებით და საქციელით. და სწორედ აი ამ დასში უნდა გავაერთიანოთ დავით სარაჯიშვილი, იმიტომ რომ მის მეცენატობას და ქველმოქმედებას ბუნებრივია ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა. აი მაგალითისათვის ავიღოთ, როდესაც ახალქალაქ არტაანის მაზრაში დაიწყო არქეოლოგიური ექსპედიცია, სწორედ მაშინ აი ამ არქეოლოგიურ ექსპედიციაში მონაწილეობას იღებს ექვთიმე თაყაიშვილი, რომელსაც აქვს ძალიან საინტერესო მოგონება. ხა ერთი შეხედვით თითქოს ადამიანი რომ დაფიქრდეს, ამაში არაფერი არ არის, ხო? ექვთიმე თაყაიშვილს აძლევს დავით სარაჯიშვილი ასმანეთს იმისათვის, რომ თქვათ მან არქეოლოგიურ ექსპედიციაში მიიღოს მონაწილეობა. ხა ამაში ერთი შეხედვით ადამიანმა რომ თქვას არაფერი არ არის. მაგრამ თუ ჩვენ გავითვალისწინებთ აღნიშნული რეგიონის სირთულეს და აქ საუბარია არქეოლოგიურ გათხრებზე, რომელიც ხატყობს და დანამდვილებით ადასტურებს იმას, რომ ეს არის საქართველოს განუყოფელი ტერიტორია თავისი კულტურით, ხო, რასაც იქ არქეოლოგიური გათხრების შედეგად მოიპოვებთ, ამას ჰქონდა უდიდესი მნიშვნელობა. აი ამასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო მოგონება აქვს თავად ექვთიმე თაყაიშვილს. ექვთიმე თაყაიშვილი ხსენებს ესეთ რაღაცას, რომ ერთხელ მე მივედიო დავით სარაჯიშვილთანო და როდესაც მასთან მივედიო, მე მინდოდა ალექსანდრე ცაგარელის მისამართი. დავით სარაჯიშვილმა ძალიან კარგად იცოდა ჩემი დამოკიდებულება ალექსანდრე ცაგარელისადმი. ალექსანდრე ცაგარელის თავის ნაშრომის გამო ამ პერიოდში ქართული საზოგადოების დიდი ნაწილი დაუპირისპირდა. მან კითხავ მე თუ რისთვის მჭირდებოდა ალექსანდრე ცაგარელის მისამართი. მე უთხარი მასო, რომ ერთ-ერთი წიგნი მინდოდა მეშოვა, რომელიც საქართველოში ვერ ვიშოვე და მინდოდა მიმეწერა, რომ თუ ალექსანდრე ცაგარელს ჰქონდა ის ჩემთვის მოეცა, გამოეგზავნა თუ არა და მოეძიებინა და როგორმე ჩემამდე ეს წიგნი გამოეგზავნაო. ამის შემდგომ მე დავით სარაჯიშვილმა მკითხაო თუ რას ავაპირებდი ზაფხულში. მე უთხარი, რომ დაგეგმილი არქეოლოგიური ექსპედიცია ახალციხე ახალქალაქის მაზრაში და მე იქ უნდა მივიღო მონაწილეობაო. მაშინ დავით სარაჯიშვილმა მე ესეთი რაღაცა მკითხაო, რომ კი, მაგრამ ფული გააქვს იმისა, რომ თქვა შენ ამ არქეოლოგიურ გათხრებში მიიღო მონაწილეობაო? ნუ მე უთხარიო, რომ 200 მანეთი არქეოლოგიურმა კომიტეტმა გამომიყო. კი, მაგრამ ამ ფულს ხომ დახარჯავდი უკვე შენო? და მე უთხარი, რომ მე ეს ფული არ დამიხარჯავსო და ამოვიღე ჯიბიდან და ვაჩვენე ეს 200 მანეთიო. და სწორედ მაშინო ალექსანდრე ფორაკიშვილსო უთხრა დავით სარაჯიშვილმა, ეს ეკატერინე ფორაკიშვილის ძმა გახლდათ, რომ 100 მანეთი მოეცა ჩემთვის და მე მითხრა, რომ ეს 100 მანეთს გადმოგცემთ და თუ კიდე დაგჭირდება შენ თანხა, ჩემთან მოდი და მე შენ დაგაფინანსებ აი ამ ექსპედიციაში. და როგორც უკვე თავში აღნიშნე, ამას მართლაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. ეხა მეორე ფაქტი გავიხსენოთ. ძველი ქართული სიმღერების მოსაძიებლად იმ პერიოდში შეიქმნა სპეციალური კომიტეტი, რომლის მთავარ ფუნქციას წარმოადგენდა რა? წარმოადგენდა ის, რომ მას მოეძიებინა საქართველოს სხვადასხვა კუთხეში უძველესი ქართული სიმღერები, რომლებიც ზოგი განადგურების გზაზე იყო, ანუ ავიწყდებოდა საზოგადოებას და მოეხდინათ ამის ჩაწერა. სწორედ ამის ინიციატორი გახდა დავით სარაჯიშვილი. დავით სარაჯიშვილმა დიმიტრი არაიშვილი დაიბარა თავისთან, რომელიც სხვათა შორის იყო დავით სარაჯიშვილის სტიპენდიანტი, მას გადასცა ეს თანხა და უთხრა, რომ ის ჩადგომოდა სათავეში ამ საქმეს, ხოლო რაც შეეხებოდა ფინანსურ მხარეს, მთლიანად
დავით სარაჯიშვილი უზრუნველყოფდა. Უფრო მეტის თქმა შეგვიძლია მაგალითად ავიღოთ იგივე ვეფხისტყაოსნის ქართულიდან რუსულად თარგმანი, რომელიც დავით სარაჯიშვილმა სთხოვა, რომ გაეკეთებინა ალექსანდრე ხახანაშვილს. Სწორედ აი ამის შესახებ ძალიან საინტერესო წერს ამ ისტორიას, თუ როგორ მოხდა ალექსანდრე ხახანაშვილთან დაკავშირება, იმიტომ რომ ალექსანდრე ხახანაშვილი ამ პერიოდში ითვლებოდა რუსული ენის ერთ-ერთ საუკეთესო მცოდნედ. და სწორედ ალექსანდრე ხახანაშვილს დავით სარაჯიშვილმა გადასცა თანხა იმისათვის, რომ მას ეს უნიკალური ქართული ქმნილება, რასაც ქვია შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი, რუსულად გადაეთარგმნა. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. ამას ჰქონდა წმინდა, ესე ვთქვათ, კულტურული დანიშნულება, ხო? იმიტომ რომ იდევნებოდა ქართული ენა და იყო რუსული, ხო? და ბუნებრივია რუსული საზოგადოებისათვის გეჩვენებინა ის, თუ რა საგანძური გაქვს შენ და ის რა დამოკიდებულებაც ჰქონდათ რუსებს, თქვათ, ხო? რომ იყო ესეთი მოსაზრება, თქვენ ჩემზე კარგად მოგეხსენებათ, ბატონო ლევა, რომ რუსი საზოგადო მოღვაწეები, როდესაც იძახდნენ იმას, რომ დღესო ქართველი ერი იმყოფება სამარესთანო და მასო ხელის ყრა უნდა მარტო და ჩავარდებაო, აი ასეთი მენტალიტეტს რომ და ასე დამოკიდებულებას შე რო აჩვენებ იმას, თუ რა გაქვს მე-11 საუკუნეში შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი უკდავი ქმნილება შოთასი, ხო? ამას ბუნებრივია ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი კულტურული მნიშვნელობა ჰქონდა და არ შეიძლება ჩვენ გვერდი აუაროთ იმ 6000 მანეთს, რომელიც დავით სარაჯიშვილმა შეწირა ნიკო ცხვედაძეს იმისათვის, რომ აშენებულიყო სათავადაზნაურო სახლი დღევანდელი ჩვენი დედა უნივერსიტეტის პირველი კორპუსი შემდგომში. აი ამასაც უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა, იმიტომ რომ თავდაპირველად ჩვენ ახლა ამ ისტორიაზე არ ვისაუბრებთ, თქვათ, უნივერსიტეტის აი ამ შენობის ირგვლივ რა ისტორიას გავრცელდა, მაგრამ ის, რომ ეს უნდა ყოფილიყო ქართული ცოდნის აკვანი, თავიდანვე ეს იდეა იყო. იმას უნივერსიტეტი ერქმეოდა, თუ თავადაზნაურთა სახლი, შინაარსი ამისი იყო ის, რომ ეს ყოფილიყო აკვანი ქართული განათლებისა, ქართული კულტურისა, რაც მომავალ თაობას გაზრდიდა და ეს შესანიშნავად დააგვირგვინა შემდგომ ივანე ჯავახიშვილმა, როდესაც მთლიანად მთელი ინტელიგენცია შემოიკრიბა მის გარშემო. აი ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. აი ეს რაც შეეხებოდა დავით სარაჯიშვილის, ასე ვთქვათ, მეცენატობის საკითხს. ბატონო დურმიშხან, არსებობს ესეთი მოსაზრება, რომ გამომდინარე იქიდან, რომ დავით სარაჯიშვილი აფინანსებდა სოციალ-დემოკრატიულ მოძრაობას და კონკრეტულად ნოე ჟორდანიას, ამის გამო მას პოლემიკა ჰქონდა ილია ჭავჭავაძესთან. რამდენად შეესაბამება ეს რეალობა? ეხა რაც შეეხება ბატონო ლევან ამ მოსაზრებას, ეს მოსაზრება, მე ვფიქრობ, არის ცოტა არ იყოს დამახინჯებული და რატო. დავით სარაჯიშვილს არასდროს, აი მე პირველი შეკითხვა, როდესაც დამისვით დავით სარაჯიშვილის განათლებაზე, იქ მე ძალიან ფრთხილად ვისაუბრე საზოგადოება უ ელზე. და აი ამ შეკითხვამაც მე ეს ამ საკითხთან მომაბრუნა. დავით სარაჯიშვილს მთელი თავისი მოღვაწეობის განმავლობაში არასდროს არანაირი კავშირი არ ჰქონდა პოლიტიკასთან. არანაირი კავშირი. კი ბატონო, მე აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ მან დააფინანსა ნოე ჟორდანიას ევროპაში წასვლა და სწავლა. მაგრამ დავით სარაჯიშვილს ნოე ჟორდანია არ დაუფინანსებია როგორც პოლიტიკოსი და არ დაუფინანსებია როგორც იმისათვის, რომ მას რაღაცა პოლიტიკა ეწარმოებინა შემდგომში. ნოე ჟორდანია ძალიან მოწონდა დავით სარაჯიშვილს, იმიტომ რომ ნოე ჟორდანია თავისი გონების და თავისი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებიდან გამომდინარე. და დავით სარაჯიშვილი ყოველთვის იძახდა, რომ ნოე ჟორდანია შეიძლებოდა კარგი ეკონომისტი დამდგარიყო. და სწორედ როდესაც ის დააფინანსა იმის გამო, რომ ის წასულიყო ევროპაში და შეესწავლა ეკონომიკა და ის დაბრუნებოდა ქვეყანას შემდგომში როგორც არა თქვათ რაღაცა დიდი პოლიტიკოსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არამედ როგორც კარგი ეკონომისტი. და იმ პერიოდში ეკონომისტების ძალიან დიდი სიმცირე იყო საქართველოში. ეს რაც შეეხება აი ამ ნოე ჟორდანიას დაფინანსების საკითხს. ეხა მეორე საკითხი, ილია ჭავჭავაძესთან პოლემიკა და რაღაცა. ილიასთან მას ჰქონდა, დავით სარაჯიშვილს ჰქონდა ძალიან მეგობრული ურთიერთობა. კი, მე გეთანხმებით იმას, რომ ხშირ შემთხვევაში კამათობდნენ ხოლმე კიდეც ილია და დავით სარაჯიშვილი და ყოველთვის ილია დავით სარაჯიშვილს, ასე ვთქვათ, შეახსენებდა იმას, რომ ის განსაკუთრებულად დიდი სიმპათიით იყო ჩვენი მეზობლებისადმი განწყობილი. დავით სარაჯიშვილს ჰქონდა ესეთი ჩვეულება, რომ ყოველთვის მისაბაძ მაგალითად ყავდა ჩვენი მეზობლები, იმიტომ რომ ის მას გულიტკიოდა იმდროინდელი ქართული ინტელიგენციის, ქართული საზოგადოების, ასე ვთქვათ, გულგრილი და თუ შეიძლება ასე ვთქვას, ფუქსავატი ცხოვრებით. და სწორედ ეს იყო მიზეზი იმისა, რომ ვთქვათ, მისაბაძ მაგალითად ყოველთვის ჩვენ მეზობლები მოყავდა. მაგრამ თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ან როგორ წარმოუდგენია საერთოდ ქართველ ადამიანს დავით სარაჯიშვილს, რომ სამშობლო არ ყარებოდა, განა ის ამდენ სიკეთეს გააკეთებდა? არა, უბრალოდ ის იყო ადამიანი
ადამიანი, რომელიც ყოველთვის ქართველი ერის იმ რაღაცა უარყოფით თვისებებზე პირდაპირ ღიად საუბრობდა და არ ერიდებოდა ამ საუბარს. და ამის გამო იყო ხოლმე, რომ ხშირად ერთი ორჯერ ილია ჭავჭავაძემაც უსაყვედურა დავითს, რომ დავითთანო რამდენი მივდივართო, სულო რაღაცა ჩვენი მეზობლების ქებას, ასე ვთქვათ, გებულობთო. მაგრამ ეს არ ყოფილა არასდროს მიზეზი იმისა, რომ ამ ორ ადამიანს შორის სერიოზული კამათი ყოფილიყოს, ან განხორციელებული იყოს. უფრო მეტიც, მაგალითად, როდესაც ილია ჭავჭავაძე მოკლეს, სწორედ დავით სარაჯიშვილი იყო ის პიროვნება, რომელმაც ილია ჭავჭავაძის მეუღლე ოლღა ჯერ თავისთან ყავდა სახლში, შემდგომ სამკურნალოდ გერმანიაში გაუშვა. გერმანიის შემდგომ იგი, როდესაც საქართველოში ბრუნდება, სახლიც უქირავა, სადაც თქვათ მოახლეებიც კი აუყვანა. და უფრო მეტიც თქმა შეიძლება, ილია ჭავჭავაძის გარდაცვალების შემდგომ მთელი 2-3 კვირის განმავლობაში სახლიდან არც გამოდიოდა. იმდენად იყო დამწუხრებული. განაშეიძლება ესეთი ურთიერთობა ქონოდოს ადამიანს ადამიანთან და ამის შემდგომ ჩვენ ვისაუბროთ, რომ რაღაცა დაპირისპირება ჰქონდათ მათ იმის გამო, რომ ნოე ჟორდანია თქვა დააფინანსა დავით სარაჯიშვილმა. უბრალოდ მე არ ვიცი ეს ვის ჭირდება, რატომ ჭირდება თქვა, ან საიდან მოდის, ან რატომ მოდის ეს მოსაზრება, მაგრამ მე ვიმეორებ იმას, რომ დავით სარაჯიშვილმა ნოე ჟორდანია დააფინანსა არა როგორც პოლიტიკოსი, იმისათვის რომ მას პოლიტიკა ეწარმოებინა და პოლიტიკა შეესწავლა და პოლიტიკური განათლება მიიღო ევროპაში, არამედ საქართველოს მოვლენო და როგორც კარგი ეკონომისტი. როგორც ცნობილია, დავით სარაჯიშვილი დიდად იყო დაინტერესებული ეკლესია მონასტრების მშენებლობითა თუ რესტავრაციით. ბატონო თურიშხან, მინდა ორეთ სიტყვით შევეხოთ ამ თვალსაზრისით დავით სარაჯიშვილის ღვაწლს. დიახ, ნამდვილად დავით სარაჯიშვილის ღვაწლი ამ თვალსაზრისითაც არის ფასდაუდებელი. მე ბატონო ლევან თქვენის ნებართვით დავიწყებდი ქაშვეთის ტაძრიდან, რომლის ეზოშიც დავით სარაჯიშვილია დაკრძალული. სწორედ როდესაც აი ამ ტაძრის მშენებლობა დაიწყო, ეს დღევანდელი ქაშვეთი, ეს ტაძარი, ეს არის აშენებული ძველი ქაშვეთი ის ტაძრის ნანგრევებზე. სწორედ აქ ძალიან დიდი თანხა შეწირა დავით სარაჯიშვილმა და იგი იყო აქტიური მონაწილე იმისა, თუ რა პროექტით უნდა განხორციელებულიყო ტაძრის მშენებლობა. როდესაც ჩვენ დღეს შევდივართ ქაშვეთის ტაძარში, კარებზე არის ინიციალები ძველ ქართულად დ და ე, დავით და ეკატერინე სარაჯიშვილების ინიციალები ამტვიფრული, და სწორედ ეს კარები დავით სარაჯიშვილმა შესწირა ქაშვეთის ტაძარს. გარდა ამისა, დავით სარაჯიშვილი იყო სვეტიცხოვლის ჯურის მონასტრის, დიდუბის ღვთისმშობლის ტაძრის, აგრეთვე მთაწმინდის და ლურჯი მონასტრის ტაძრების განახლების ერთ-ერთი ინიციატორი, კომისიის წევრი. ჩვენ ვიცით, რომ ამ პერიოდში შეიქმნა სპეციალური კომისია, რომელსაც დაევალა აღნიშნული ტაძრების აღდგენის საკითხი, და სწორედ აი ამ პერიოდში დავით სარაჯიშვილმა უზარმაზარი თანხები შეცირა იმისათვის, რომ აღნიშნული ტაძრები აღდგენილიყო, განახლებული იყო, და რაც მთავარია, არათუ აღდგენილიყო, არამედ ის ხელმისაწვდომი ყოფილიყო ქართველი ხალხისათვის და ქართველ ხალხს შეძლებოდა ის, რომ ისულიყო და დასწრებულიყო ელემენტარულად აი ამ უნიკალურ ტაძრებში წირვა-ლოცვას. ბატონო დურმიშხან, მინდა შევეხოთ დავით სარაჯიშვილის ანდერძს. რა დაიბარა მან სიკვდილის წინ? როგორც ცნობილია, დავით სარაჯიშვილმა 1910 წელს, მას შემდგომ რაც გაიგო, რომ უკურნებელი სენით იყო იგი დაავადებული, შეადგინა ანდერძი, რომელიც მართლაც რომ პირველი შემთხვევა იყო საქართველოს ისტორიაში. მე არ მახსენდება ისეთი საერო ადამიანი, საერო პირი, რომელსაც მოეგროვებინოს აი ამდენი კაპიტალი და იქიდან არც ერთი თეთრი არ დაეტოვებინოს თავისი ოჯახის წევრებისათვის, არამედ ის მთლიანად დაეტოვებინოს და შეეწირა კამთლიანად ქართველი ერისადმი და ქართული საქმისადმი. როდესაც როსტოვში დავით სარაჯიშვილმა ნოტარიუსთან გააფორმა ეს ანდერძი, ამ ანდერძის თანახმად მთელი თავისი ქონება დაუტოვა ქართველ ერს. როდესაც ჩვენ იმ ანდერძს ვკითხულობთ, ეხლა ამ ანდერძზე ჩვენ რო ვრცლად ვისაუბრო და მთლიანად იმისი ტექსტი მოვიყვანოთ, ალბათ ამის საშუალება არ იქნება. უბრალოდ მე მინდა განსაკუთრებული ყურადღება გავამახვილო რამოდენიმე მუხზე. პირველი ეს გახდათ ის, რომ წერაკითხვის გამავრცელებელს საზოგადოებას დაუტოვა ძალიან დიდ ძალი თანხა. და რაც მთავარია, არა მარტო დაუტოვა წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას, წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას მიუთითა თუ რაში უნდა დაეხარჯათ კონკრეტულად ეს თანხა. და აი აქ ყველაზე საინტერესო გახლავთ ერთი ადამიანი, რომელიც ფიქრობდა იმაზე და ჰქონდა ეს გათვლილი, რომ ქართველი ახალგაზრდობა არ დარჩენილიყო ისე, რომ მათ განათლება არ მიეღო.
აი აქაც ჩანს დავით სარაჯიშვილის გენიალურობა. მან ძალიან კარგად იცოდა, მას ძალიან კარგად ესმოდა ის, რომ თუ ჩვენ გვინდოდა ნათელი მომავალი შეგვექმნა ჩვენი ქვეყნისათვის, თუ ჩვენ გვინდოდა ის, რომ ქვეყანა გამოსულიყო იმ მძიმე მარწუხებისაგან, რა მარწუხებშიც ის რუსეთის კოლონიური რეჟიმის გამო იმყოფებოდა, საჭირო იყო მომავალი თაობა აღზრდილიყო სწორად. მომავალ თაობას ქონოდა სწორი განათლება და რაც მთავარია, მათ ქონოდათ ქართული მენტალიტეტი და ქართული აზროვნება. და ეს ჩანს არა მარტო მის მთელ სიცოცხლეში, იმიტომ რომ მას ყავდა უამრავი სტიპენდიანტები ჯერ კიდევ სიცოცხლის პერიოდში, არამედ დაიბარა მან, რომ მას მისი გარდაცვალების შემდგომ ყველა სტიპენდიანც, რომელიც მის სიცოცხლეში სტიპენდიას იღებდა, მათ შენარჩუნებოდა სტიპენდია. გარდა ამისა, წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას ავალებდა, რომ მათ მოეძიათ, როგორც მანამდე ხდებოდა ეს ყველაფერი, ყველა ის გაჭირვებული ადამიანი, ყველა ის გაჭირვებული სტუდენტი, რომელსაც ჰქონდა შნო იმისა, რომ ესწავლა, ანუ გონება, მაგრამ არ ქონდა იმის საშუალება, რომ თანხა გადაეხადა ამაში, მათთვის დაენიშნათ სტიპენდია. სწორედ ამან მოგცა ჩვენ ის, რომ 1811-დან 1818 წლამდე წერაკითხვის გამავრცელებელმა საზოგადოებამ შეძლო ის, რომ დავით სარაჯიშვილის სტიპენდია არ გამქრალიყო. და უამრავმა ნიჭიერმა ახალგაზრდამ სწორედ აი ამ ანდერძიდან გამომდინარე შეძლო ის, რომ მათ მიეღოთ, ესე ვთქვათ, სტიპენდია. საქართველოს ცენტრალურ საისტორიო არქივში წერაკითხვის გამარჯვებულ საზოგადოებაში ბატონო ლევან არის მოყვანილი და დაცული ყველა იმ სტუდენტის სახელი და გვარი, ვინც აღნიშნულ წლებში, საუბარი 1911-დან 1918 წლამდე, იღებდა სტიპენდიას, რამდენს იღებდა თანხას, მითითებული რომელ თვეში მიიღო. და რაც ყველაზე, ასე ვთქვათ, საინტერესო იყო ჩემთვის და ასე ვთქვათ, შემაწუხებელი, როდესაც ამ წერაკითხვის გამარჯვებული საზოგადოების ფონდს ვეცნობოდით, აი მაშინ უფრო მივხვდი ბატონო ლევან იმას, თუ რაოდენ დიდი მიშველობა ქონდა დავით სარაჯიშვილის ანდერძით დატოვებული თანხას იმდროინდელი ახალგაზრდებისათვის. წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებაში შემოდიოდა უამრავი წერილი. და როდესაც მე ამ წერილებს ვკითხულობდი, ერთ-ერთი სტუდენტი წერს წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას ესეთ რაღაცას, რომ ესე იგი, მეო ვარო ჩემი დედმამის მეშვიდე შვილიო. მათო არანაირი სახსარი არ გააჩნიათ იმისა, რომ მე სწავლო. ამიტომ უმორჩილესათა გთხოვთო, მე ვსწავლა მინდაო, მომცეთო იმის საშუალებაო, რომ დავით სარაჯიშვილის სახელობის სტიპენდია დამინიშნოთო და წავიდე პეტერბურგში, ვისწავლო და რომ ჩამოვალ ქვეყანას გამოვადგეო. აი აქედან უკვე ნათლად ჩანს, თუ რაოდენ დიდი მნიშვნელობა ქონდა. და იქ როდესაც აი ამ წერილებს კითხულობ, იქ რამდენი გაჭირვებულია სტუდენტის, იქ არავინ არ ითხოვს იმას, რომ თქვათ მათ დაუნიშნონ სტიპენდია იმისათვის, რომ თქვათ იქ მარტო კი არ ისწავლონ, არამედ ბინისკირა გადაიხადონ, თქვათ იქ ყובה და ასე შემდეგ. ყველა ითხოს იმას, რომ მარტო სწავლის ფული გადაიხადონ და დანარჩენს ყველაფერს ისინი თავისი შრომით, თავისი ოფლით, თავისი გარჯით, თქვათ ამას ყველაფერს მოაგვარებენ. აი ეს ერთგვარად სიამაის გრძნობა, პირველი რასაკვირველია სინანულის გრძნობას, იმიტომ რომ ამდენი გაჭირვებულია სტუდენტი იყო, მაგრამ სიამაყის გრძნობა, იმიტომ გიჩდება ადამიანს, რომ მიუხედავად იმისა, რომ მათ უჭირდათ, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის კოლონიური პოლიტიკა ყველანაირად აკეთებდა იმას, რომ მათში ჩაეკლათ ეროვნული ღირებულებები, ეროვნული თვითშეგნება, ამის ნათელი მაგალითი გახლავთ ის, რომ საერთოდ ქართულად არც კი მიდიოდა სწავლა განათლება, ხო, მიუხედავად ყოველივე ამისა, მათში, ქართველ ახალგაზრდებში, იმ ახალგაზრდებში, რომლებსაც უნდა დაედგათ ის მძიმე უღელი, რასაც ქვია ერისადმი და ქვეყნისადმი სამსახური, ვერ ჩაკლეს და პირიქით უფრო, ესე ვთქვათ, ჟინი და უფრო დიდი ლტოლვა იმისა, რომ მათ მიიღონ განათლება, ისწავლონ. მერერა რომ მათ უჭირთ, მათ ყავთ აგერ თავისი დავით სარაჯიშვილი, რომელმაც არა მარტო სიცოცხლეში იზრუნა, არამედ სიკვდილის შემდგომაც იზრუნა. და სწორედ ამის მაგალითი გახლავთ აეს ანდერძი. გარდა ამისა, ქართულ ფილარმონიულ საზოგადოებას დაუტოვა თავისი ანდერძი, ხსენიებს ქართულ ფილარმონიულ საზოგადოებას და ეკლესია მონასტრებს. აი როდესაც ჩვენ წეგანევ ეკლესია მონასტრებზე საუბრობდით, აი სწორედ ანდერძში ბევრი ეკლესია მონასტერი ყავს მოხსენიებული დავით სარაჯიშვილის, რომელსაც თანხას უტოვებს იმისათვის, რომ თქვათ იქ მოხდეს გამშვენება ეკლესია მონასტრებისა. და რასაკვირველია, არის მთლიანად მთელი ნუსხა იმ პირებისა, ვისაც ის თქვათ უტოვებს გარკვეულ თანხას იმისათვის, რომ მათი არსებონდა, ნუ ამ ვანომაჩაბლის ვაჟზე უკვე ჩვენ ვისაუბრეთ. და ესეთი არის უამრავი ამ ანდერძში მოხსენიებული. და რაც ყველაზე მთავარია, ის ერთადერთი სახლი, რომელიც დავით სარაჯიშვილს ჰქონდა, სადაც ის ცხოვრობდა და სადაც ცხოვრობდა მისი მეუღლე, ისიც კი არ დაუტოვებია თავისი მეუღლისათვის. ის შენობა, რომელიც დღეს დღევანდელ მწერალთა კავშირია განთავსებული, აი ეს შენობაც კი იმდროინდელ ქართულ საზოგადოებას დაუტოვა, რათა იქ სახალხო სახლი გახსნილიყო. ეს ცალკე თემაა, თქვათ იქ რა მოხდა, თქვათ ეს დავით სარაჯიშვილმა უანდერძა და შესწირა თუ არა დღევანდელ მწერალთა კავშირში ეს შენობა, თუ აკაკი ხოშტარია, ეს ცალკე თემა. მაგრამ ის, რომ ამ ანდერძში
დავით სარაჯიშვილი ამ სახლზე საუბრობს და იძახის, რომ ის არა მის მეუღლეს, მის ნათესავებს კი არ უნდა დარჩეს, არამედ ქართულ საზოგადოებას უნდა დარჩეს, ეს არის მის ანდერში დაფიქსირებული. მე კი ბატონო ვეთანხმები იმ აზრს, რომ ეს დღევანდელი მწერალთა კავშირის შენობა ბედის ირონიაა, ხო, ადამიანმა სახლი დაუტოვა ამ საზოგადოებას, მაგრამ სრულიად სხვა ადამიანმა 1921 წელს აგაკი ხოშტარიამ წერალთა კავშირის შენობა გადასცა იმდროინდელ მართველობას, რათა აქ გახსნილი იყო, მაშინ ესეთი იდეა იყო, რომ სახალხო სახლი გახსნილი იყო. მე უფრო ამაყი და ბედნიერი ვიქნებოდი ის, რომ დავით სარაჯიშვილის ანდერძი არ დაერღვიათ მის ოჯახის წევრებს. მე საუბარი მაქვს დავით სარაჯიშვილის დებზე, რომლებიც მივიდნენ აგაკი ხოშტარიასთან და აგაკი ხოშტარია შესთავაზეს, რომ მას ეყიდა ეს სახლი და შემდგომში უკვე აგაკი ხოშტარიამ შეწირა ეს სახლი. Ну ეხა ეს ცალკე საკამათო თემაა, შეწირა თუ ძალათი დათმო, იმიტომ რომ ამ სახლს მაინც ნაციონალიზაცია უწევდა, იმიტომ რომ იმ პერიოდში სულ სხვა რეჟიმი დამყარდა, საუბარია საბჭოთა რეჟიმზე და ბუნებრივია აგაკი ხოშტარიას, რომელსაც ერთი დღეც არ უცხოვრია ამ სახლში, მას არავინ არ დაუტოვებდა ამ სახლს და იგი იძულებული გახდა 1918 წელს ნაიდი სახლი 1921 წელს თავისი ნებით გადაეცა, მაგრამ მე უფრო ამაყი ვიქნებოდი და უფრო ბედნიერი ვიქნებოდი, რომ ის რაც ანდერჩი ქონდა დავით სარაჯიშვილის გათვალისწინებული, რომ ეს სახლი ქალაქის მართლობას გადასცემოდა, სწორედ დავით სარაჯიშვილის სახელით გაკეთებულიყო და არა აკაკი ხოშტარიას. დავით სარაჯიშვილის ანდერძთან დაკავშირებით იაკობ გიგაშვილი წერდა: თავისი ანდერძით სიკვდილი დათკუნოდა ბრწყინვალეს შარავანდედი შეიმოსა. ეს ნამდვილად ასეა. დიდი მადლობა ბატონო დურმიშხან საინტერესო საუბრისთვის. დავით სარაჯიშვილს და მის მეუღლეს ეკატერინე ფორაქიშვილს შვილი არ ყავდათ, თუმცა დავით სარაჯიშვილი ამბობდა: რას მეკუია უშვილობა? განა ყველა ბავში, მომავლის იმედი და დახსნილი, ქვეყნის საკეთილდღეოდ გასწვრილი, ჩემი შვილი არ არის? ის მთელი ცხოვრება ამ პრინციპით ცხოვრობდა. შეგახსენებთ, ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერში იყო გადაცემა საუბრები ისტორიაზე და ჩვენი ახალი რუბრიკა პოზიტიური პერსონები საქართველოს ისტორიაში. გადაცემაში გვსტუმრობდა ისტორიკოსი